მშვიდობის და თქვენ უსმენთ ჯაკო FM-ს ალღაზე 96.3 ეთერშია გადაცემა ღია მიკროფონი. მე მისი წამყვანი ჟურნალისტი ნანა ჩოკორაია გახლავართ. ჩვენი გადაცემა როგორც მოგეხსენებათ, მსოფლიო ჩემპიონატის მიმდინარეობისას მხოლოდ ამ მოვლენას დაეთმობა და ის განსხვავებული ესე ვთქვათ ფორმატით, სტუმრების შერჩევის თვალსაზრისით განსხვავებული ფორმატი წარიმართება უახლოესი ერთი თვის განმავლობაში. მხოლოდ გულშემატკივრებს ვაძლევთ საშუალებას იმისა, რომ გვესტუმრონ გადაცემაში, გამოთქვან საკუთარი აზრი და აფიქსირონ პოზიცია, ისაუბრონ ფეხბურთზე. შესაბამისად, დღეს მორიგი მათგანი გვყავს სტუმრად, მამია ღურძკაია, ბრაზილიის ნაკრების გულშემატკივარი არის ჩემი სტუმარი. დღემშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და ინტერესისთვის და იმისთვის, რომ გვესტუმრეთ დღეს. Პირველი ტური ჯგუფური ეტაპის, ჯერ სანამ კონკრეტულად ბრაზილიაზე გადავიდოდით, ზოგადად კითხავთ, მსოფლიო ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპის პირველი ტური თითქმის უახლოვდება უკვე დასასრულს. დღეს ორი შეხვედრა მხოლოდ დარჩენილი, ყველა ფავორიტმა, გათამაშების ყველა ფავორიტმა ჩაატარა პირველი შეხვედრა. როგორია თქვენი, ესე ვთქვათ, შეხედულებები კონკრეტულ გუნდებზე და ამ გუნდების პერსპექტივებს როგორ ხედავთ? ხო, პირველ რიგში გეტყვით, რომ ეს მსოფლიო ჩემპიონატი რატომღაც მეჩვენებაო საკმაოდ სუსტი არის წინა მსოფლიო ჩემპიონატებთან შედარებით, იგივე 14-დან 10-დან 6-დან შედარებით, იმიტომ რომ შემადგენლობების მხრივ დავაკვირდეთ გუნდების შემადგენლობას, ისეთი ვარსკვლავური შემადგენლობები ნამდვილად აყავთ წამოყვანილი. ეს ალბათ მსოფლიო ფეხბურთში რაღაც კარგი ფეხბურთელების დეფიციტითაც შეიძლება აიხსნას, მაგრამ უშუალოდ ხა რაც ეხება პირველ ტურში მე ტიპში დიდი მოულოდნელობა არ მქონია იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლებოდა რამოდენიმე ფავორიტს ვერ მოეგო და ეს მართლაც ასე მოხდა. მაგალითად გერმანიის ნაკრებმა, ვიცით, რომ წააგო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თამაში მისთვის მექსიკის ნაკრებთან და აღნიშნული ფიქობო საკმაოდ დიდ პრობლემებს შეუქმნის ამ ნაკრებს უკვე შემდგომ ეტაპზე, თუნდაც ჯგუფიდან გასასვლელად იოახიმ ლოვმა დაწერა კიდეც და თქვა ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ ჯგუფიდან გავალთო, ანუ გერმანიის ნაკრები იყო ასეთ, ასე ვთქვათ, გეგმას ისახავს, რომ ჯგუფიდან გავიდეს, რა თქმა უნდა, საკმაოდ ცუდი პერსპექტივის კუთხეს აჩვენებს. რაც შეეხება სხვა ნაკრებებს, საინტერესო იყო პორტუგალიის ნაკრების მიერ ნაჩვენები თამაში და შედეგი, რომელმაც ასე ვთქვათ ესპანეთს საკმაოდ ტოლსტოი წინააღმდეგობა გაუწია და საწადელ ფრეს მიაღწია. ნუ იქ ცხადია ქრისტიანო რონალდოს ცალკე ფაქტორი, რა თქმა უნდა, ბევრს ნიშნავს. მაგრამ ამ ორი გუნდის, ასე ვთქვათ, გაკვეული ძალები ჩვენ პირველ ტურში ფიქობო მაქსიმალური ძალები ვნახეთ. ჩემი, ასე ვთქვათ, ფავორიტი ნაკრების თამაშს შევეხოთ. ბრაზილიის ნაკრებმა საკმაოდ, ასე ვთქვათ, დაზვერილი შემადგენლობით ითამაშა და თვითონ ფეხბურთ თამაშსაც ვაკვირდებოდი, ითამაშეს ისე თითქოს მათ ჯერ კიდე ყველაფერი წინა აქვთ, საკმაოდ რესურსები დაზოგეს და შვეიცარიასთან ითამაშეს ფრე. თავის მხრივ შვეიცარიასო დავაკვირდეთ, შვეიცარია მსოფლიო ჩემპიონატის პირველ თამაშებში და პირველი ტურის თამაშებში იცის ხოლმე საკმაოდ ძლიერი თამაში, ასე იყო წინა მსოფლიო ჩემპიონატებზე, იგივე 2010 წლის ჩემპიონატზე ჩვენ ვიცით, რომ ესპანეთის ნაკრებს პირველი თამაში 2-0 მოუგეს. ასე რომ მაინც და მაინც დიდი მოულოდნელობა ფავორიტების პირველი ტურის თამაშებში მე არ მქონია, იმიტომ რომ ეს მოსალოდნელიც არის. ალბათ რომ ყველა გუნდი ვერ მოიგებდა და ბევრი ფრესი თამაშებდა, აი გუში მაგალითად ინგლისის ნაკრებმა ბოლო წუთებზე ჰარი კეინის გმირობის წყალობით შეძლო გამარჯვების მოპოვება. ფიქრობო, ჯგუფურ ეტაპზე მოვლენები უკვე სტაბილურად წესისამებრ უნდა განვითარდეს და რამოდენიმე გამონაკლისის გარდა, იგივე არგენტინის ნაკრები, რომელმაც ფრეი თამაშა პირველ ტურში, რამოდენიმე გამონაკლისი შეიძლება მოხდეს, მაგრამ ჯგუფური ეტაპის დაძლევის თვალსაზრისით არ ამგონია, რომ დიდი პრობლემები შეექმნათ გუნდებს. საინტერესო იყო გერმანიის შედეგი იქიდან გამომდინარე, რომ გერმანიის ნაკრებს ალბათ თითქმის საუკუნის წინ, თუ არ ვცდები, მსოფლიო ჩემპიონატის აი საწყის წლებში აქვს წაგებული სასტარტო შეხვედრა
მსოფლიო პირველობაზე, მას შემდეგ გერმანიის პირველი თამაში არ წავგე და ამიტომაც ალბათ განსაკუთრებით მტკივნეულად იქნა გულშემატკივრების მხრიდან ეს ფაქტი აღქმული და ცუდი ესე ვთქვათ სიგნალი დაინახეს მოკლედ ამ შედეგში. მე ნუ რა თამაშებიც ნახეთ, საერთო აზრი გულშემატკივრების არის ის, რომ აი ხორვატიის ნაკრებმა უჩვენა ძალიან კარგი დაბალანსებული თამაში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება ახლა ხორვატიისა და ანუ და განსაკუთრებული ინტერესის ქვეშ ხორვატიისა და არგენტინის ნაკრებთა დაპირისპირება. თქვენ როგორ ფიქრობთ? ხორვატიაზე რას ფიქრობთ პირველ რიგში და არგენტინა იქნება თუ არა აბსოლუტურად სხვა გუნდი უკვე ხორვატიასთან? ხო, საინტერესო შეკითხვა. ხორვატიის ნაკრებმა მართლა წინალე თამაში ჩაატარა. ნახევარდაც ამ ნაკრებს ყოველთვის საუკეთესო ყავდა, ანუ რითიც გამოირჩევა ხორვატიის ნაკრები, ეს არის ძლიერი ნახევარდაც და შეტევის ხაზი და მათ წინალე წარმოაჩინეს თავი პირველ შეხვედრაში. რა თქმა უნდა, მეტოქე მაინც და მაინც კარგი საზომი არ არის ხორვატიის ნაკრების შესაბასებლად. მოავიღოთ, მაგრამ რაც შეეხება ხორვატიისა და არგენტინის ნაკრებების დაპირისპირებას, ეს უკვე ორივე გუნდისთვის ისეთი მნიშვნელოვანი ეტაპია, როდესაც მათ თავიანთი მაქსიმუმი უნდა აჩვენონ. ხორვატიის ნაკრები ჩემი აზრით არგენტინასთან ეცდება, რომ შედარებით უფრო შეარბილოს შეტევითი თავისი პოტენციალი და მეტად საკუთარი კარის უსაფრთხოებაზე იზრუნოს, ვინაიდან უკვე ჯგუფში ისეთი მოცემულობა და სტატუს ქვო გვაქვს, როდესაც გუნდს უკვე ქულა მოპოვება გული აქვს, სამი კულა აქვს, ჯგუფს ლიდერობს. მისი მდევარი გუნდები თითო-თითო კულით მოდიან ქვემო და უშუალო კონკურენტთან კულის მოპოვებაც არ იქნება ცუდი და ცუდი მათთვის, რა თქმა უნდა. ხოლო არგენტინის ნაკრებს ისღა დარჩენია, რომ ეს თამაში აუცილებლად უნდა მოიგოს. ისინი მოსაგებად გავლენ ცხადია მოედანზე, ყველა თამაშზე ეგრე გადიან, მაგრამ ამ შემთხვევაში განსაკუთრებული მოტივაცია ექნებათ. იგივე დიეგო მარადონამ თქვა, რომ სამპაოლის არ ჩამოუშვებს ქვეყანაში თუ ჯგუფურ ეტაპზე ვერ გადალახავენ და სიმართლეს მოკლებული არ არის რეალობას ეკამბა. ხო, ეხა დიეგო მარადონას ხასიათი თუ ვიცით, რაღაც შეიძლება აასრულოს კიდეც, არ ვიცი როგორი ხერხებით. და აქ არის მნიშვნელოვანი ლეონელ მესის ფაქტორი, იმიტომ რომ ის მან თქვა, რომ ამ მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ დაასრულებს სანაკრებო კარიერას და არ ამგონია ვინმეს, თუნდაც ლეონელ მესის ან ნაკრებში სხვებს ჰქონდეთ განწყობილება, რომ მან სანაკრებო კარიერა დაასრულოს ისე, რომ არგენტინის ნაკრები ჯგუფიდან ვერ გაიყვანოს. ამდენად დიდი რამ არის დამოკიდებული თავად მესიზე, საკმაოდ დიდ გამოცდას ჩაუტარებს ალბათ იგი ხოვატ ნახევარმცველებს და მცველებს აღნიშნულ თამაში და საკმაოდ საინტერესო თამაში იქნება. ჩემი აზრით, თუ ოდნავ მაინც გახსნის და ხორვატიის ნაკრები ხასიათით ისეთი გუნდია, რომ ვერ ითამაშებს უბრალოდ ისეთ თამაშს, როგორც შეიძლება მაგალითად ისლანდია მითამაშოს არგენტინის ნაკრების წინააღმდეგ, ეს უფრო კომფორტულ სიტუაციაში აყენებს მესის და ზოგადად არგენტინის ნაკრების შეტევის ხაზს. საფრანგეთის ნაკრები ძალიან საინტერესოა. პრინციპში იმ შემადგენლობიდან გამომდინარე, ალბათ ერთ-ერთი ვარსკვლავური შემადგენლობა ყავს საფრანგეთის ნაკრებს ახალგაზრდა, ძალიან ამბიციური, ძალიან პერსპექტიული, კი არა, უკვე შემდგარი, ესე ვთქვათ, ფეხბურთელებით. ველ ალბათ გულშემატკივრები ელოდებოდნენ, რომ მარტივად მოიგებდა ავსტრალიასთან, მაგრამ არ გამოვიდა ასე მარტივად ეს ამბავი. ეს პირველი მატჩის ფაქტორს უნდა მივაწეროთ და აქვს პერსპექტივა საფრანგეთის ნაკრებს თუ რაღაცა მაინც არ არის დალაგებული გუნდში? ცხადია, დიდი გუნდებისთვის პირველი მატჩის ფაქტორი ყოველთვის მნიშვნელოვანია. იქ რამოდენიმე გამონაკლისების გარდა, აი ბრაზილიას ჰქონდა ტრადიცია, რომ სულ პირველი ტურის თამაშებს იგებს და ცდილობს, რომ შექმნას, ასე ვთქვათ, გარემო მეორე ტურის ბოლოსთვის უკვე, რომ დაბევებული ჰქონდეს მინიმუმ პირველი ადგილით გასვლა ჯგუფიდან. საფრანგეთის ნაკრები ჩვენ ვიცით, რომ თუნდაც სენეგალის ნაკრებთან მარცხი თავის დროზე ერთ-ერთი ყველაზე ღირსშესანიშნავი რამღაც სენეგალის ნაკრებს გაუკეთებია და ფრანგები იყო და ამაცეს 2002 წელს ეს მსოფლიო ჩემპიონატზე ფრანგებს მაინც და მაინც პირველი თამაშის, ასე ვთქვათ, კარგად თამაში აღჩვევიათ, მაგრამ ეხა ამ ისტორიას რომ დავანებოთ, თავი ავსტრალიის ნაკრები ოკეანეთის გუნდია, მას ჩვენ ვიცით ოკეანეთის ზონა დაიშალა და უკვე აზიაში გადმოვიდა და
ასე ვთქვათ, მეტი კარგი პრაქტიკა აქვს და მსოფლიო ჩემპიონატებზე ეს ნაკრები ახერხებს, რომ უპრობლემოდ მოხვდეს ყოველთვის. ამდენად, თან ყავს ლეგიონერები ბრიტანეთში და სხვადასხვა ქვეყნებში, საკმაოდ საშუალო დონის ფეხბურთელები, იგივე ტიმ კეჰილი წაიყვანეს ახლა მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც უკვე გამობზნედილი უკვე ფეხბურთელია, ასე ვთქვათ, და თავისი პიკი გადაიაღა. ასე რომ, ის წინააღმდეგობა, რომელიც ავსტრალიის ნაკრებმა საფრანგეთს გაუწია, ჩემთვის არ იყო ნამდვილად მოულოდნელი და ამ ფონზე ფრანგების ცუდი თამაში შეიძლება ასე ვთქვათ, საეტაპო მღელვარებას დაუკავშიროთ, იმიტომ რომ ამ ფორმაციით ეს ნაკრები მაინც ახალი შეკულია, ახალი შედგენილია, იგივე იგი კილიან მბაპე და პოლ პოგბა უკვე შეთამაშების რაღაც პროცესში არიან, იგივე ანტუან გრიზმანი, ოლივიე ჟირუ ამათთან თანხვედრაში და ასე ვთქვათ, მცველებსაც გარკვეული შეგუების პერიოდი აქვთ. რა თქმა უნდა, ამხანაგურ თამაშებზე და წინარე წლებში ეს ეტაპი გარკვეულწილად გადალახეს, მაგრამ მსოფლიო ჩემპიონატა მღელვარება ამ ნაკრებს ეტყობოდა. რაც შეეხება საფრანგეთის პერსპექტივებს, ნუ ჯგუფი მას ნამდვილად არა აქვს საკმაოდ მძიმე, პირიქით ვიტყოდი, რომ ადვილია მის ჯგუფში თამაში და პირველი ადგილით გასვლის ნამდვილად რეალური შანსი აქვთ, უბრალოდ შემდგომში უკვე ვითარება როგორ ნიტარდება, ეს იქნება საინტერესო. მივადგეთ ბრაზილიის ნაკრებს და უფრო კონკრეტულად შევჩერდეთ ამ გუნდზე. ბრაზილიის ნაკრები ბუნებრივია ნებისმიერ მსოფლიო ჩემპიონატზე არის გათამაშების უპირობო ფავორიტი. სხვა ვარიანტს ბრაზილიელები გარდა იმისა, რომ მოიგონ მსოფლიო პირველობა, უბრალოდ არ განიხილავენ. ამ მსოფლიო ჩემპიონატს უძღვის ბრაზილიაში გამართული მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც არ ვიცი, პრაქტიკულად კაპიტულაციას მოაწერა ხელი ბრაზილიის ნაკრებმა და ძალიან სჭირდება რეაბილიტაცია. ამ მხრივაც არის ზეწოლა ამ გუნდზე. და რაც შეეხება სასტარტო შეხვედრას შვეიცარიასთან, ჩვენ თუ გადავხედავთ, მე ამაზე ვისაუბრე წინა გადაცემებში, ჩვენ თუ გადავხედავთ, მათ შორის ბრაზილიის ნაკრების მატჩამდე, თუ გადავხედავთ ბოლო შეხვედრებს, რომელიც გამართული აქვთ ბრაზილიასა და შვეიცარიის ნაკრებს, იყო აბსოლუტური პარიტეტი, ერთი მოგება ბრაზილიის, ერთი ფრე და ერთი მოგება შვეიცარიის ნაკრების. შესაბამისად უკვე ჩანს ამ დინამიკაში, რომ შვეიცარია არ არის, ესე ვთქვათ, კომფორტული მეტოქე ბრაზილიის ნაკრებისთვის და შესაბამისად ჩემთვის არ იყო ის მოულოდნელობა, შედეგი, რომელიც დაფიქსირდა. მე სხვა კონტექსში მინდა ეხა წავიყვანო ჩვენი საუბარი. ბრაზილიის ნაკრების ლიდერი, რა თქმა უნდა, ყველანაირი გაგებით არის ნეიმარი. მას აქვს ამბიცია, რომ გახდეს ამ მსოფლიო ჩემპიონატის საუკეთესო ფეხბურთელი, ზოგადად მსოფლიო საუკეთესო ფეხბურთელობაზე აქვს ამბიცია და ვფიქრობ, რომ საკმაოდ ჯანსაღიც, უბრალოდ სანამ მესი და რონალდო არიან, ალბათ ცოტა გაუჭირდება ამ ამბიციის დაკმაყოფილება, მაგრამ პერსპექტივა ამისი ნამდვილად აქვს სამომავლოდ. რა გამოჩნდა შვეიცარიასთან მატჩში? იყო თუ არა ლიდერი ნეიმარი, თუ ესთვის ეს, ესე ვთქვათ, სტატუსი ამ შეხვედრაში უფრო კოუტინიო მაიღო საკუთარ თავზე? გატანილ გოლს მხოლოდ არ გულისხმობს, ზოგადად თამაშის მიმდინარეობისას, როგორ ჩანდა თქვენთვის? დიახ, ნეიმარის ფაქტორი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ბრაზილიისთვის. იგი ჯერ კიდევ 2014 წლამდეც უკვე საკმაოდ ამომავალი ვარსკვლავი იყო და ჩვენ ვიცით, რომ 2014 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე რომ არა მისი, ასე ვთქვათ, ტრამვა შეიძლება და სულ სხვანაირად განვითარებულიყო მოვლენები. რაც შეეხება აღნიშნულ მატჩში ამ კონკრეტულ შემთხვევაში ლიდერობა იტვირთა კოუტინიომ ნამდვილად, იმიტომ რომ კოუტინიო თამაშის პირველ ნახევარში იყო საკმაოდ სტაბილური. აქ გოლი თქვენც ახსენეთ, რომ მაინც და მაინც არ არის ის ინდიკატორი, რომლითაც ფეხბურთელი უნდა შეაფასო, მაგრამ მან ნამდვილად წინვალი ითამაშა. რაც შეეხება ნეიმარს უფრო შვეიცარიელმა მცველებმა არ მისცეს თამაშის საშუალება, ვიდრე თვითონ ვერ ითამაშა. თამაშის განმავლობაში ზუსტად აღმახსოვს, მაგრამ ძალიან ბევრჯერ დააღვიეს მის წინააღმდეგ თამაშის წესი და ასე ვთქვათ, შვეიცარიელი მცველების ხისტმა მიდგომა, რომელიც ალბათ წუთნელის დავალებაც იქნებოდა ბუნებრივია. და ასეთი გუნდიც არის შვეიცარია. ასეთი გუნდიც არის, რა თქმა უნდა, იქაც იუგოსლავიური სისხლი ნაკრებში საკმაოდ, ასე ვთქვათ, ბევრია. აღმისცეს ნეიმარს გასახანი, მაგრამ ნეიმარი გარდა ამ თამაშის აქვს, ასე ვთქვათ, თავი ლათინო ამერიკულ ქვეყანასთან, თამაში კოსტა-რიკასთან, რომელიც არ არის, ასე ვთქვათ, იმ ტიპის ქვეყანა, როგორიც არის ევროპული ქვეყნები,
გულისხმობს საფეხბურთო თვალსაზრისით, სადაც რეალურად ნეიმარი ალბათ გვიჩვენებს თვითონ რა შეუძლია იქ ინდივიდუალური თამაში, თუნდაც დრიბლინგებით და ასე შემდგომ და მთლიანად გუნდმა ბრაზილიამაც უნდა გამოაჩინოს თავისი შესაძლებლობები შვეიცარიასთან მიმართებაში. თქვენ ახსენეთ, რომ ის უხერხული მეტოქეა. Ეხლა უკვე კარგი გამოცდა ექნება მას სერბეთთან და ასე ვთქვათ კოსტა-რიკის ნაკრებთან, რომ გამოაჩინოს რეალურად თუ რა შეუძლია ამ ნაკრებს და რისი პერსპექტივები აქვს. შემადგენლობის მხრივ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ძლიერია დღევანდელი მოცემული ყველა გოლში საკმაოდ ძლიერია. ნამდვილად ეს გუნდი ვერ არის შესადარი იმ თუნდაც 2006-ისა და 2010 წლის გუნდისა, რომლებმაც სამწუხაროდ ჩემდა და ბრაზილიის ნაკრების შემატკივრების სამწუხაროდ ვერ აღმართებს მსოფლიო თასი, მაგრამ ნამდვილად დაბალანსებული გუნდია და წარმატების პერსპექტივები რა თქმა უნდა ისახება მათი მხრიდანაც. ესპანეთზეც კითხავთ, ნახეთ თუ არა თქვენ ახსენეთ, როცა პორტუგალია ესპანეთის შეხვედრა შეეხეთ, რომ ესპანე ამ ორმა გუნდმა თავისი შესაძლებლობის მაქსიმუმი გამოავლინა ამ შეხვედრაში, იყო თუ არა მიუხედავად ვერ მოგებული მატჩისა, საფეხბურთო ექსპერტები თანხმდებიან იმაზე, რომ ესპანეთის ნაკრები გამოკვეთილად კარგი გუნდია ამ მსოფლიო პირველობაზე. ცნობილი მოვლენების გამო კიდევ შეიძლება რაღაცეები კარგად ვერ გაკეთდა პორტუგალიასთან მატჩში, მთავარი მწვრთნელის გავშვებას გულისხმობ, ერთი დღით ადრე მსოფლიო ჩემპიონატის დაწყებამდე. რამდენად აქვს ამ გუნდს პრაქტიკულად უმწვრთნელოდ მომატების შანსი? ხო, აქ იეროს ფაქტორი იქნება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ იერო ვიცით როგორც ფეხბურთელი, მაგრამ ნაკლებად ვიცით როგორც მწვრთნელი. პრაქტიკულად არ ვიცით. ხო, პრაქტიკულად არ ვიცით, იმიტომ რომ სულ ახლახან ჩაუდგა ის გუნდს სათავეში და მწვრთნელისთვის ბუნებრივია, საკმაოდ მნიშვნელოვანია თუ როგორ განწყობა შეიტანს იგი გუნდში და არა უშუალოდ ასე ვთქვათ თავის ტაქტიკურ მონახაზებს თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ესპანეთის ნაკრები უკვე კარგახანი არის აწყობილი გუნდი, ძალიან ბევრი პასები, ასე ვთქვათ შეტევაში დომინაცია და ასე შემდეგ. აჩეხება პორტუგალიასთან თამაში, ასე ვთქვათ, მათ ნაჩვენებ თამაშს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ითამაშეს. ის ჩვეულებრივი სტილით, რომელიც ესპანეთის ნაკრებს 2008-დან 12-მდე ჰქონდა, აი ეს სტილი გამახსენდა რატომღაც და 2014-ისკენ უკვე დაივიწყეს და იქ მსოფლიო ჩემპიონატზე ვიცით, რომ ჰოლანდიის ნაკრებთან საკმაოდ მძიმე მარცხი შეემთხვათ. რაჩეხება ესპანეთის ნაკრების რესურსებს, სათადარიგო სკამის რო გადავხედოთ სხვადასხვა ქვეყნების ნაკრებების, ჩემი აზრით ყველაზე ძლიერი სათადარიგო სკამი ყავს ესპანეთის ნაკრებს და თუ ის სწორად გამოიყენებს და თუ პირველ რიგში იერო არის ამ სიტყვების სუბიექტი, თუ ის სწორად გამოიყენებს ამ რესურსებს, ესპანეთის ნაკრებს წარმატების შანსები ბუნებრივია აქვს, იმიტომ რომ იქ მადრიდის რეალის რამდენიმე ფეხბურთელი ოდესაც სათადარიგო სკამზე გიზის და ძირითადად ადი შემადგენლობაც ასეთი ვარსკვლავურია, ნამდვილად წარმატების შანსები არსებობს. რაც შეეხება პორტუგალიის ნაკრებს, პორტუგალიის ნაკრებზე უკვე ეს ნაკრები უფრო კრიშტიანუ რონალდოსთან ასოცირდება ვიდრე თავად ნაკრებთან და ჩვენ ნახეთ, რომ მან 3 გოლი გაუტანა ესპანეთის ნაკრებს და ფაქტიურად ხარზე შეისვა მთელი ეს გუნდი. თან ესპანეთის ნაკრებთან მიმართებაში იყო ეს საინტერესო აღნიშნული თამაში, იმიტომ რომ პორტუგალიის ნაკრებმა შეძლო და ითამაშა იმ ნაკრების წინააღმდეგ, რომელსაც უყვარს ბურთის კონტროლი და სადღაც 25-ანი ბურთის ფლობით შეძლო რომ 3 გოლი გაეტანა ამ ნაკრებისთვის და სხვადასხვა ეს იქნება მინუსი ესპანეთისთვის, იმიტომ რომ ესპანეთმა იცის დეტალური შეცდომების, საკმაოდ ბევრი შეცდომების დაშვება და ამ შეცდომებიდან ბევრ გოლებს უშვებს და ამაზეც სამუშაო აქვს ამ ნაკრებში მიაზრით. და ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა დღეს არ ვიცი ახლა, ცენტრალური გამოდის მაინც მატჩი, რომ არა ერთი ადამიანის ფაქტორი, ალბათ ცალკე არ ვისაუბრებდი ეგვიპტის ნაკრებზე და რუსეთის ნაკრების დაპირისპირებაზე. რუსეთი მასპინძელი, ჩვენ ნახეთ ბევრი ამხანაგური შეხვედრა, რომელიც რუსეთის ნაკრებმა ჩაატარა, იგივე პირველი მატჩი საუდის არაბეთთან, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ მატჩებიდან ესე იგი რომ დადებითი დასკვნების გაკეთება, მიუხედავად 5-0 მოგებული მატჩისა, ვფიქრობ, რომ არ იქნებოდა მართებული. ეგვიპტის ნაკრები ზოგადად მსოფლიო ჩემპიონატებს ჩვევია აღმოჩენები,
ინდივიდების ესე ვთქვათ წინწამოწევა ხა სალახი აღმოჩენად ვერ ჩაითვლება სოფლიო ფეხბურთისთვის, მაგრამ სანაკრებო დონეზე შეიძლება მისთვის გახდეს ძალიან წარმატებული, მოდი ესე ვთქვათ, ეგვიპტის ნაკრების შედეგი თუ ის ჯგუფიდან გავიდა და აქვს თუ არა ამის შანსი და როგორია დღეს ეგვიპტის ნაკრების შანსები მასპინძელ რუსეთთან. ხო. ეგვიპტის ნაკრებს ვთქვათ, რომ აღნიშნული მატჩი, ანუ ეგვიპტის ნაკრებისთვის დღევანდელი მატჩი არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველანი თანხდებით, რომ საუდის არაბეთთან უკვე ყველას ფაქტიურად დაბევებული ექნება მოგება. თავად რუსეთის ნაკრების გასაზომად რამდენიმე სიტყვით რომ ვთქვათ, რუსეთის ნაკრების ძალის გასაზომად საკმაოდ საინტერესო იქნება საუდის არაბეთის მატჩი ურუგვაისთან. თუ რა ანგარიშით მოუგებს ურუგვაი, აქ მივხვდებით ნამდვილად რა რუსეთის ნაკრებმა რუსეთის ნაკრები ეთამაშა საუდის არაბეთს. რაც შეეხება ეგვიპტეს და სალაჰის ბაკროს, ბუნებრივია, სალაჰი უკვე საკმაოდ პოპულარული და ძლიერი მოთამაშეა და მან უკვე დაამტკიცა თავისი დონე კლუბში, კლუბებში თამაშისას და საკლუბო დონეზე და მას ასე ვთქვათ დიდი რამე დასამტკიცებელი არ აქვს. უბრალოდ აქ არის მეორე ფაქტორი, რამდენად შეძლებს იგი იმ ფეხბურთელებთან ერთად, რომელთანაც შეთამაშებული არ არის დაბუნებრივია ნაკრებში, ვიცით რომ მაქსიმუმ ყველაზე კარგ ვარიანტში 15-16 თამაშის თამაში უწევს ფეხბურთელს. რამდენად შეძლებს იგი ამ გუნდის მობილიზაციას, აწყობას, ისე რომ ეგვიპტის ნაკრებს მოუტანონ წარმატებები. თავის მხრივ რუსეთის ნაკრების შემადგენლობით არ არის ძლიერი და ჩემი აზრით ეს ნაკრები რუსეთის ნაკრების არსებობის ისტორიაში არ არის ნამდვილად ერთ-ერთი ძლიერი, იგივე სალენკოს დროინდელი ნაკრები 90-იანებში მე ძალიან მესიმპატიურებოდა. დაცვაში ყავს საკმაოდ ბევრი, ასე ვთქვათ, ბებერი ფეხბურთელი, თუ ამ სიტყვას გამოვიყენებთ. ასე რომ ეგვიპტის ნაკრებს ნამდვილად აქვს შანსები, შეტევითი პოტენციალი ამ ნაკრების არის უფრო ფართო ვიდრე რუსეთის პოტენციალი, მაგრამ რუსეთს აქვს, ასე ვთქვათ, მასპინძლის ფაქტორი, რომელიც შეიძლება დაეხმაროს, არ გულისხმობ საჯებს და სხვა მოცემულობას. აქ უბრალოდ მოტივაციის ფაქტორი ის, რომ პირველი თამაში 5-0 აქვს მოგებული და ამ ტალღის დაგდება მათ ბუნებრივია არენდომებად, ასე რომ ალბათ ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო შეხვედრას ვიხილავთ დღეს. და ჰექტორ რაულ კუპერის ფაქტორი ჩვენთვის განსაკუთრებით, ესე ვთქვათ, ახლობელია ეს ადამიანი. საქართველოს ნაკრებში მუშაობდა, წლების გამო მიუხედავად იმისა, რომ ვერ მოიგო თამაშები და ვერ მიაღწია შედეგს, ვფიქრობ, რომ ამ ადამიანის სამწვრთნელო, ესე ვთქვათ, პოტენციალის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება არ ღირს და ეგვიპტის ნაკრები არის ამის კარგი მაგალითი. რამდენად არის მისი წვლილი ამ ყველაფერში? კი, ცხადია. ჩვენ ვიცით, რომ კუპერს საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს, მას ძალიან ბევრი რამ მოუგია, იგივე ვალენსიას თავკაცობდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და ვიცით რა წარმატებებიც ჰქონდა. საქართველოს ნაკრებთან მიმართებაში მე ვთვლი, რომ 21 საუკუნეში თუ ვინმე ყოლია ნორმალური და კარგი მწვრთნელი, თუნდაც შედეგების კუთხით და სხვა კუთხით, იყო ნამდვილად ჰექტორ რაულ კუპერი საქართველოს ნაკრებისთვის და მან ეს ბუნებრივია მისი გამოცდილება, თუნდაც საქართველოს ნაკრებში მუშაობით, სხვაგან მუშაობით, ასე ვთქვათ, გაზარდა. ის უკვე ჭარმაგი ადამიანია საკმაოდ და იგი მთელს თავის რესურსებს ეხლა უკვე ახმარს ეგვიპტის ნაკრებს და ეგვიპტის ნაკრებშიც მას აქვს იმის რესურსი, რომ მისი, ასე ვთქვათ, გეგმები, პოტენციალი, სამწვრთნელო ამბიცია, რაც აქვს კონკრეტულ ფეხბურთელებში ჩადოს, იგივე სალაჰი არის საუკეთესო მაგალითი და მასში მოახდინოს რეალიზება. ამდენად მწვრთნელის ფაქტორი ამ თამაშებში, ეხლა მომდევნო რამოდენიმე თამაში თუ ვინმეს ექნება საკმაოდ დიდი ექნება ეგტორ რაულ კუპელს და მე პირადადაც მას ძალიან გულშემატკივრობ, იმიტომ საქართველოს ნაკრების ინფორმაციის ნაკრებს, რომელსაც იგი ხელმძღვანელობდა, ნამდვილად კარგ ფეხბურთს გვიჩვენებდა და გარდა სხვა ფაქტორებისა, რომლის გამოც მე ეგვიპტეს გულშემატკივრობ, რუსეთთან თამაში და ბუნებრივი მიზეზებიც არის ამაში, ცხადია სალაჰისა და ეგტორ რაულ კუპერის ფაქტორის გამო, ცხადია ვისურვებდი, რომ ეგვიპტის ნაკრებს მოეგო ეს თამაში, თან ჯგუფისთვისაც საინტერესო იქნება ეს ყოველდღე. ნამდვილად, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. მე კარგი საფეხბურთო მატჩები და საღამოები მინდა გისურვოთ. მადლობა, წარმატებები. დღეს ღია მიკროფონი ამ დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით ხვალ მომავალ შეხვედრამდე.